ეთერში ამოვავით 14 საათზე ახალ ამბებს თამარ ურუშაძე გაგაცნობთ. ამ წუთებში პროკურატურაში საგანგებო განცხადება კეთება ბრიფინგს პირდაპირ ეთერში. სამსახურის უფროსის ყოფილი მოადგილის დავით ქარსელაძის დანაშაულებრივი გეგმითა და ორგანიზებით. კერძოდ 2007 წლის ნოემბერში ქალაქ თბილისში რუსთაველის გამზირზე მიმდინარეობდა ოპოზიციის მიერ ორგანიზებული საპროტესტო აქციები. საქართველოს იმჟამინდელმა გენერალურმა პროკურორმა ზურაბ ადეიშვილმა თავისთან კაბინეტში დაიბარა ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურის უფროსის მოადგილე დავით ქარსელაძე და დაავალა, რომ მისდამი დაქვემდებარებულ სპეცდანიშნულების რაზმსა და ოპერატიულ დანაყოფებს გაიკონტროლებინათ ისეთი ხალხმრავალი ადგილები, როგორიც იყო ეგრეთ წოდებული ელიავას, ვაგზლის და ლილოს ბაზრობები. და ადგილზე ოპოზიციის ლიდერების გამოჩენისთანავე აღიკვეთათ მათი მხრიდან ბაზრობის ტერიტორიაზე აგიტაციისა და მიტინგზე წასასვლელად ხალხის მობილიზების ფაქტები. ზურაბ ადეიშვილისგან მიღებული დავალების შესაბამისად დავით ქარსელაძემ 2007 წლის 7 ნოემბერს დილის საათებიდან შემოსავლების სამსახურის საგამოძიებო დეპარტამენტის სპეცდანიშნულების რაზმის წევრები ელიავას ბაზრობის მიმდებარე ტერიტორიაზე გადაანაწილა. სადაც მალევე აქციის ერთ-ერთი ორგანიზატორი კობა დავითაშვილი მხარდამჭერებთან ერთად ელექტროგენერატორის შესაძენად მივიდა, რომელიც აქციის ორგანიზებისთვის ესაჭიროებოდათ. მას შემდეგ, რაც სამართალდამცავებმა კობა დავითაშვილი შენიშნეს, შემოსავლების სამსახურის საგამოძიებო დეპარტამენტის სპეცრაზმის უფროსმა ედიშერ კობახიძემ ამის შესახებ დავით ქარსელაძეს აცნობა, რომელიც თავის მხრივ შემდგომი მითითების მისაღებად ზურაბ ადეიშვილს დაუკავშირდა, რომლისგანაც მიიღო დავალება, რომ თავისუფლება აღეკვეთათ კობა დავითაშვილისთვის და გადაეყვანათ საგამოძიებო სამსახურის შენობაში. ამ დავალების შესაბამისად ედიშერ კობახიძემ მის დაქვემდებარებაში მყოფ სპეცრაზმელებთან ერთად ძალადობის გამოყენებით კობა დავითაშვილი იძულებით ჩასვა იქვე მდგარ თეთრი ფერის ფორდის მარკის ავტომობილში, რის შემდეგაც გაერიდნენ ბაზრობის ტერიტორიას. ვინაიდან კობა დავითაშვილს თავისუფლების აღკვეთისას თავის არეში მიღებული ჰქონდა დაზიანებები და სდიოდა სისხლი, ედიშერ კობახიძე მობილური ტელეფონით დაუკავშირდა კვლავ დავით ქარსელაძეს, რომლის დავალებითაც გატაცებული და ნაცემი კობა დავითაშვილი ნაცვლად საგამოძიებო სამსახურისა გადაიყვანეს გორის სამხედრო ჰოსპიტალში, სადაც იგი მოთავსებული იყო მომდევნო დღის 8 საათამდე. აღნიშნულ საქმეზე დღეს თავისუფლების უკანონო აღკვეთის ორგანიზების და სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტების ბრალდებით სისხლის სამართლის პასუხისგებაში მიეცნენ საქართველოს ყოფილი გენერალური პროკურორი ზურაბ ადეიშვილი, ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურის უფროსის ყოფილი მოადგილე დავით ქარსელაძე და ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურის სპეცდანიშნულების რაზმის ყოფილი უფროსი ედიშერ კობახიძე. საქმეზე გრძელდება გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 25-153 მუხლის მესამე ნაწილი და 333 მუხლებით, რაც ასჯელის სახე და ზომად ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 7-დან 10 წლამდე ვადით. მადლობთ. თუ კითხვები გაქვთ, მზად ვარ გიპასუხოთ. ქარსელაძე და მეორე პირი სად იმყოფება? დავით ქარსელაძე და ედიშერ კობახიძე იმყოფებიან საქართველოში, მათ წარედგინათ უკვე ბრალდებები და ისინი სრულად თანამშრომლობენ გამოძიებასთან მომხდარ დანაშაულებრივ ფაქტთან დაკავშირებით. დაკავებული არ არიან, მათ წარედგინათ ბრალდება, ისინი სრულად აღიარებენ ჩადენილ დანაშაულს და თანამშრომლობენ გამოძიებასთან. მადლობთ, თუ შეკითხვები არ გაქვთ. ინფორმაცია რომ მივიდოდა კობა დავითაშვილი ხო? ეს ხო პირდაპირ ჩართვა საქართველოს მთავარი პროკურატურიდან ყოფილ გენერალურ პროკურორს ზურაბ ადეიშვილს კიდევ 3 სხვა მუხლით წაუყენეს ბრალი დეტალებს ჩვენ ამ თემაზე ჩვენ მომდევნო გამოშვებაში მომბეში 16 საათზე წარმოგიდგენთ. პრეზიდენტმა კონსტიტუციით მინიჭებული უფლებამოსილებით ისარგებლა აჭარის მთავრობა გადააყენა და რწმუნებულად ზურაბ პატარაძე დანიშნა. პარალელურად პატარაძე კლავ კანდიდატია მთავრობის თავმჯდომარის პოსტზე. იმ შემთხვევაში თუ ის ხვალდაგებულ სხდომაზე 21-დან 11 ხმას ვერ მიიღებს და აჭარის თავმჯდომარე ვერ გახდება, მაინც ექნება უფლება როგორც პრეზიდენტის რწმუნებულს შეასრულოს რეგიონის მმართველის უფლება-მოვალეობები. აჭარის ისტორიაში უკვე მეორე შემთხვევაა პირველად ამ უფლებით აჭარის რევოლუციის შემდეგ მიხეილ სააკაშვილმა ისარგებლა, როდესაც რწმუნებულად ლევან ვარშალომიძე დანიშნა. ოპოზიცია პრეზიდენტის ამ გადაწყვეტილებას აკრიტიკებს. იოჰანეს ჰანი დარწმუნებულია, რომ ოქტომბერში საქართველოს ვიზა ლიბერალიზაციას მიიღებს. ევროკომისარი აცხადებს, რომ ამისთვის ყველაფერს გააკეთებს და ახლა ევროკავშირზეა დამოკიდებული შეასრულოს დაპირება. ევროკომისარმა ევროპული სამეზობლო პოლიტიკის და გაფართოების საკითხებში პრემიერ-მინისტრთან ერთად მე-13 საერთაშორისო კონფერენცია გახსნა. გიორგი კვირიკაშვილთან ორმხრივი შეხვედრაც გაიმართა. ევროკომისარმა კიდევ ერთხელ აღნიშნა, რომ საქართველოს ყველა ვალდებულება შეასრულა წარმატებული რეფორმების ხარჯზე.
იუსტიციის უმაღლეს საბჭოში მოსამართლეებს ირჩევენ. კენჭისყრები გრძელდება. სამოსამართლეო საქმიანობა გაუგრძელეს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს 2 წევრს. თამარ ალანიას 10 ხმით სააპელაციო სასამართლოს სამოქალაქო საქმეთა კოლეგიაში და მერაბ გაბინაშვილს 12 ხმით ამავე სასამართლოს საგამოძიებო კოლეგიაში. ჯერჯერობით მხარდაჭერა ვერ მოიპოვა მოსამართლე გიორგი ჩემიამ, რომელიც გირგულიანის საქმის მოსამართლეა. მან 4 ხმა მიიღო. ამბობდნენ გაურკვეველია ჯემელ კოპალიანის მამია ფხაკაძის და თამაზ ურთმელიძის საკითხი, რომელთაც პირველ ტურში გასაუბრება წარმატებით გაიარეს. საქალაქო სასამართლომ ცენტრპოინტის გენერალური დირექტორი გუკა რჩეულიშვილი პატიმრობაში დატოვა. პროცესი, რომელსაც ბრალდებული თავადაც ესწრებოდა, დასრულებულია. რჩეულიშვილი ბრალდებას უარყოფს, მან სხდომაზე განცხადებები გააკეთა. დაკავებული ადასტურებს, რომ დოკუმენტებზე მისი ხელმოწერაა. მომე დასრულებულია 4 საათამდე გემშვიდობებით. დროებით.